ეს არის საზენდის ამ კოპერკეის special show, შემდეგ რომ სასტარტ ამ სამდოს ფესტივალში და ასე გამართება თემატური ჩვენება კოლექციების შესაძლებლობის ეს მოდელი დიზაინის არ კოპერკეის შექმნილი აჯარის მოდის კურიოზე ნაჩვენები და თბილისში ეს კოლექცია იყო ნაჩვენები და პირველად ახალგაზრდა სტუდენტები ფინანსების ისურეთ საქართველოს მინიმალური პარბაროვის წინა შესწავლი, ისურვი კითხვის სიცოცხლე ყველას, საყვარული, მოლების საყვარული და ყველაც ზარგოს, ზარგო მოგეხსენება საქართველოს ისტორიაში, რაღაც ცნობა არის და უამრავი ჩვენება და ძალიან წარმატებები იცის ჩვენმა გამსწრებების დროებს ყველამ და ყველაც ზარგოს მიღმა და ჩვენც რა თქმა უნდა ერთი სააგენტო ერთობის და ხალხში ვიდგება ჩვენი პოლიცია, სათერთმეტი გაიმართება ტერასაზე და ჩვენება იქნება საზოგადოებისთვის მოგოდი სახეები იქნება მოწვეულის ყველას შეიძლება ყველაზე მოწმეებს ის დღეს წარმოადგენენ ამ არჩეულ პოლიციას. ეს ჩვენი კოლექცია, რომელიც აჭარაფესებზე მქონდა წარდგენილი ბათუმში და თბილისში პირველად ხდება ანუ პრეზენტაცია ამ კოლექციის და ადრეც დაპირებდი და ვერ ნუ რაღაცა და ისეთი კაბებია, ჰაიროვანი ქალური რაღაცა, ნუ პრინციპში ზაფხულის თემატიკაა, მაგრამ ასევე საახალწლო ვთქვათ, როგორ ვთქვა, სადღესასწაულო ტიპის არის და ამიტომ წინა საახალწლო ჩვენება ესე დავაკვირდით და რაღაცა მეგობრები ისე უფრო არ არის დღეს იმდენად გრანდიოზული და მეგობრების სტრესი გაკეთებს. ესე იგი სამოდელო სააგენტო best მოდელი golden brand-ი, ჩემ მეგობრები, მის საქართველოს დიარაყიშვილი მონაწილეობს, ასევე დამოუკიდებელი მოდელები. და
პასპორტებს ჩვენ და წარმატებული ჩაერთა კიდევ ხოლმე